finger. Only one finger. Ni Anna? What about Anna? No one? No one? You are in that emotional and that we truly were. They were of course no problem. I got to ask what I თუნდაც კომუნიკაციით ამ ბავშვებთან, თუნდაც რაღაცა რაღაცის გადაცემით, რა მე სულ მეშინი ამის თქმა, რომ აი რასაც მე გადავცემი, ეს არის სწორი თუ არ არის სწორი. მაგრამ აი რაღაც განწყობაცაც რო გადასცემ, ეგისეც კარგია, ასე მგონია, დადებით მუხს რო გადასცემ, ესეც კარგია დღევანდელ სამყაროში ყოველ შემთხვევაში. დოქტორანტურაში სწავლის პერიოდში ეს შესაძლებლობა მომეცა, რომ ფინეთში გაცვლითი პროგრამით ყოფილიყავი რამდენიმე თვე. სულ სხვა წრეში მომიწია ყოფნა, სულ სხვა ადამიანებში მომიწია ყოფნა, ანუ უკვე პროგრამით რა უნდა თუ აკეთონ ცხოვრებაში, რომლებიც კვლევაში აქტიურად არიან ჩართულები და იმაში პირველად მივხვდი, რომ აქ საქართველოში ამ ჩემი კი არ ვაკრინებ იმ სადოქტორო პროგრამას, რაზეც სწავლობ, მაგრამ იმ სივრცეში, რა სივრცეშიც მე მიწევდა სწავლება, სულ სხვა იმ ეტაპზე, სულ სხვა პრიორიტეტები იყო, სულ სხვა მეთოდები იყო, სულ სხვა მიდგომები იყო ვიდრე იქ. ეს ძალიან დიდი სტიმული იყო. იმიტომ რომ ძალიან კარგია, როდესაც რაღაცა განსხვავებულს ხედავ, ანუ იმ რეალობიდან გადიხარ, რომელ რეალობაშიც გაიზარდე და რომელ რეალობაშიც ხარ და ფუნქციონირებ. ჩვენ პირობებში თუ ხელშეწყობა არა გაქვს, ქალი განვითარდე და წარმატებული იყო, თან ოჯახი ყავდეს და შვილები, ცოტა რთულია. ამიტომ როდესაც გაქვს ხელშეწყობა, ეს ძალიან დასაფასებელია და ასეთი ხელშემწყობი ფაქტორი ჩემ შემთხვევაში დედა იყო, რომელმაც ყველა ეტაპზე მითხრა, რომ მე შემეძლო რაღაცა ჩემი პროფესიული ცხოვრებაც მომეწყო ამ სხვა როლის, დედობის როლის მიღმა. ეხლა მაგალითად ჩემ თავს ვაკვირდები და იმდენად ესეთი გახსნილი აღარა ვარ სიახლეების მიმართ და მიკვირს რატო, მაგრამ ალბათ იმის გამო, რომ რაღაც ეტაპზე, ცხოვრების რაღაც ეტაპზე, მით უმეტეს როდესაც შვილიც გყავს, ცდილობ, რომ რაღაცა მდგრადობის მომენტი შეიტანო რა შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მიდის ასაკი, ხო, რაღაც წლები მიდის და გინდა, რომ რაღაც დაფუძნდე ერთ ადგილზე რა, ხო და რა ვიცი, ალბათ ვინ რომელ ასაკში აკეთებს ამ სიმყარეს. სტუდენტები იმ ასაკში არიან, როცა ესეთ გადაწყვეტილებას უფრო მარტივად იღებენ, ვიდრე უფრო დიდ ასაკში. სანამ სტუდენტი ხარ და თავისუფალი ხარ, ასე ვთქვათ, მე ასე მგონია, ეს არის ძალიან დიდი შანსი იმისთვის, რომ გაიზარდო. ყველა მეტად კურაში მოყავს ხუთშაბათი, იმიტომ რომ ხუთშაბათს გვაქვს ქალბატონთონას ლექცია. გარდა იმისა, რომ არის როგორც ლექტორი ძალიან კარგი, ის არის ჩვენთვის ძალიან კარგი მეგობარი, ძალიან კარგი ფსიქოლოგი. ყოველთვის სტუდენტს ხარს უჭერს და ცდილობს, რომ ყველაფერი ისე გააკეთოს, რომ სტუდენტისთვის იყოს უკეთესი და სტუდენტმა უნივერსიტეტში თავი იქნოს ძალიან კომფორტულად, პროდუქტიულად მიმდინარეობს ქალბატონთონას ლექციები. ძალიან საინტერესო მეთოდებით, ანუ თითოეული ლექცია არის ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებული და ყველა არის თავის ადგილს ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ყოველ ლექციაზე იყენებს რაღაც საინტერესო მეთოდს, გამოკითხვის საინტერესო მეთოდს, თამაშს და ასე შემდეგ. რჩევას გვაძლევს, რომ უკეთესად როგორ გავართვათ იმ დავალებებს თავი და იმ სირთულეებს თავი, რაც შეგვხვდება იმ პროექტში. საერთოდ როგორია უცხოეთში სწავლა, რას მივიღებთ, რატო უნდა მივიღოთ მონაწილეობა და ეს ყველაფერი ხდება არამხოლოდ ლექციის დროს ან არამხოლოდ უნივერსიტეტში ყოფნისას, არამედ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საათზე, შეგვიძლია ნებისმიერ დროს მივიწეროთ კითხვებს და ყოველთვის ძალიან ამომწყდა და სასიამოვნო ფიქსოს პასუხს, ანუ ის შეგძნა მოგულს, რომ წერთ მეგობარს და მეგობარი ძალიან კარგად გვეხმარება. აუცილებელია, რომ რაღაცა ის, როგორც თავიდანვე აღნიშნეთ, ამ კომფორტის ზონას გაცდე. და როგორც კი ერთხელ გაცდები, ასე მგონია ესეთი მუღამია, აი მე კომფორტის ზონიდან გასვლა, რომ მერე მუდმივად გინდა, რომ ის მუღამი კიდე და კიდე იგრძნო ცხოვრებაში რა. თორე აბა სხვანაირად მე მგონი ცოტა მოსაწყენი იქნება ყველაფერი.